2-2 krafte, 2-2. Gareta çiğdi ya. Po anu, vigatsema bargaka chartao. Ro tu ginda resursi ar dai. Chuhi guak, televizori ari. Ikneba saintereso rogori ikhebas. Მუნიციპალიტეტმა წინა წლებში ადგილობრივი მოსახლეობისთვის შეიძინა მზის პანელები და წყლის მზის ენერგიაზე გამაცხელებლები. წელს უკვე USAID-ისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს დახმარებით ხდება ბევრად უფრო გაძლიერებული ტექნიკის დამონტაჟება. დამონტაჟდა რამდენიმე ოჯახში უკვე, ახლაც მიმდინარეობს სხვა სოფლებში და მოსახლეობა მიიღებს ისეთ სოფლებში დენს, ისეთ ოჯახებში დენი იქნება, სადაც აქამდე არ ყოფილა. ვედომებთ, რომ მომავალში ის მოსახლეობა, რომელიც დატოვა ეს ტერიტორია, უკან დაბრუნდება, რადგანაც ელემენტარული პირობები უკვე შექმნილი აქვს და ხალხი ბედნიერი არის. მომავალშიც გვეგმავთ, რომ ალბათ USAID-ის ასევე სახელმწიფოს დახმარებით შეიძლება რამოდენიმე კიდე პროექტი განვახორციელოთ აქ, უფრო გავაფართოვოთ ეს უშკო სოფლების მიმართულებით მუშაობები და ეს სისტემები თვითონ არის კილოვატ ნახევრიანი სიმძლავრის, რომელსაც შეუძლია დაძლიოს ტელევიზორი, მაცივარი, რამოდენიმე წერტილი, შუქის ნატურა, ასევე მაცივარი სარეცხი მანქანა. ეს ორი კვირა ძალიან მნიშვნელოვნად მართლა გაგვიუმჯობეს და აქ ცხოვრება. სინათლე ძალიან კარგია. უკვე ტელევიზორიც გვაქვს უცქერით, მაცივარიც მალე გვექნება, ჯერ არ ჩქაროთ, მაგრამ მალე გვექნება. ისე რომ ძალიან მადლობლები ვარ.